საპროტესტო აქცია ყვარლის რაიონში დასრულდა. Აქციის მონაწილეები დაიშალნენ, მანამდე კი კახეთში ხმაური იყო სოფელ ჭიკანის მოსახლეობა ლაგოდეხი გურჯაანი თბილისის მაგისტრალი გადაკეტა. 300-მდე ადგილობრივი ზარალის დამცველი კომისიის მუშაობას აპროტესტებდა. ისინი ახალი კომისიის შექმნას და ხელახალ აღწერას მოითხოვდნენ. Სწორედ ამ მოთხოვნით აქცია დილით სოფელში დაიწყო, მაგრამ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობის გამო მისმა მონაწილეებმა გზის გადაკეტვა გადაწყვიტეს. Ადგილზე დაპირისპირებაც მოხდა. Მოგვიანებით ყვარლის გამგებელ და ადგილობრივებს შორის შეხვედრაზე გადაწყდა, რომ შეიქმნება ზარალის დამცველი კომისია, რომლის შემადგენლობაშიც მათი 4 წევრი შევა. Შეხვედრის დეტალებზე და კახეთში ამ დროისთვის არსებულ ვითარებაზე ანა წერეთელი ისაუბრებს. Ლაგოდეხი თბილისის გზის მაგისტრალის გადაკეტვის შემდეგ აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს უკვე ჭიკაანის საკრებულო შენობასთან, თავად საკრებულო შენობაში იმყოფებოდა გამგებელი, რომელიც მართავდა შეხვედრებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან. Აქციის მონაწილეები ცდილობდნენ, რომ შეხვედრა რაც შეიძლება სწრაფად გამართულიყო და მათ თავიანთი მოთხოვნები უშუალოდ გამგებელთან დაეყენებინათ. ეს აქცია შედგა დაახლოებით 1 საათში და როგორც რეგიონული განვითარების სამინისტროს წარმომადგენელმა, ისევე ყვარლის გამგებელმა აქციის მონაწილეებს გააცნო მოლაპარაკების შედეგი, რაც იმაში მდგომარეობს, რომ მათი 4 წარმომადგენელი შევა ახალ დაკომპლექტებულ კომისიაში, რომელიც ხვალიდან თავიდან შეისწავლის სტიქიის შედეგებს. გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ არ გინდა დაარენდობით თქვათ კომისიაში რომელიმე წევს, ახლი დავქნით კომისიას, ამ ახალ კომისიაში თქვენს მიერ დასახელებული 4 ადამიანი შევა, რომელიც ახლიდან მოივლის ამ ყველა ადგილს, თითოეულ თქვენთანგან თანმოვა, შეამოწმოს ამ ყველაფერს და შესაბამისად მოგაზვით ინფორმაციას, ვის რამდენი ეკუთვნის და რამდენს მიიღებს. თქვენგან ყავს 4 ადამიანი წარმოდგენილი, მე მინდა თქვენ ყველამ ერთად დამიდასტუროთ კიდევ ერთხელ, რომ ეს ადამიანები არიან ნამდვილად ის ადამიანები, რომელთაც თქვენ ენდობით და შესაბამისად კომისიასთან ერთად, იმ ძველ კომისიასთან ერთად, კიდევ ერთხელ მოვლენ ეს 4 ადამიანიც და კიდევ ერთხელ ყველას გაივლიან ინდივიდუალურად. ხალხი აერ მდგომარეობაში რა ძალიან კარგად ვაპირებ, რომ უკმა ყოფილი არავინ არ იყოს და ყველა ვისაც რა ეკუთვნის ის მიიღოს. აქციის მონაწილეების ნაწილი უკმაყოფილო დარჩა გამგებლის მიერ გამოცხადებული მოლაპარაკების შედეგებით. ისინი ნდობას არ უცხადებენ გამგებლის მიერ დაკომპლექტებულ ახალ კომისიას, რადგან აცხადებენ, რომ ამ დროისთვის უკვე შეუძლებელია 19 ივლისის მომხდარი სტიქიის შედეგების ზარალის ზუსტი აღნიშვნა. არამჯერ ასპრეფექტის არამჯერა. ეა იტყოს ეხლა 50%, 50% ეხლა რა უნდა გაიგო? დასავალი ყველაფერი აღარ არის არა? არ დაგვიწერენ. ვისაც ფულები მისცა 500000, 500000 ეხლა შეჭება. ხილი არა შეიძლება ისევ იმას დაგვიწერა თავიდან გამოკლევა. კი, მოხდება. მოხდება, მაგრამ ისევ მოხდება როგორც ადრე. მე არ ვიღებ მაგ იმას. ვაპროტესტებ, რომ არა ვარ ყოფილი მაგას. ეხლა რა უნდა იმას აქნას, რა უნდა შეამოწმონ ეხლა 50%-ის მიეცემაო. ეხლა რო შემოვიდეს ის კომისია და იმას დათვალოთ რა. ეხლა რა უნდა გაკეთდეს? ჭიკაანის საკრებულო შენობასთან აქცია უკვე ამ დროისთვის დასრულებულია. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, იმ შემთხვევაში თუ არ მოხდება მათი ზარალის ზუსტი აღრიცხვა, არ დაკმაყოფილდება მათი მოთხოვნები, მათი პროტესტი უკიდურეს ფორმებს მიიღებს.